დიქტატურის გაფორმება საქართველოში და გზა, რომელსაც ქვეყანა გატის ოღონდ რუსული წესებით. უკვე მეორე დღეა მოლდოვის დედაქალაქში სპეციალისტები მსჯელობენ პოსტსაბჭოთა სივრცის მაგალითებზე თუ როგორ მუშაობს და რა გავლენა აქვს რუსულ პროპაგანდას. ბუნებრივია, ყველა მკვლევარის ყურადღების ცენტრში ხვდება საქართველო, სადაც ფაქტობრივად ყველა რუსული მეთოდია გამოყენებული დეზინფორმაციის კამპანიებისთვის, ადამიანების გაშავებისთვის და მათ შორის ტროლების ქარხნის გამოყენება, რაც არის სწორედ კრემლის პროპაგანდის ერთ-ერთი პირველი ნიშანი. სპეციალისტები კიშინიოვში მსჯელობენ იმაზე, თუ რა გავლენას ახდენს ამ მეთოდებით მუშაობა და ღიად საუბრობენ პრობლემებზე, რომელიც დღეს საქართველოში დგას. დეზინფორმაცია კი არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რომელიც ევროკავშირისკენ გზაზე ქვეყანას ნამდვილად ხევს უკან. ასევე ჩვენ ვესაუბრეთ რამდენიმე ადამიანს, რომელიც არის რეჟიმისგან დევნილი, მათ შორის აზერბაიჯანელ ჟურნალისტს, რომელიც სწორედ დამოუკიდებლობის და პრობლემებზე ღიად საუბრის გამო წავიდა საკუთარი ქვეყნიდან და უკან ვეღარ ბრუნდება. This information is very much prevalent in Azerbaijan. დეზინფორმაციის გამოყენება მაგალითად აზერბაიჯანში ფართოდ გავრცელებულია. აღარ არსებობენ დამოუკიდებელი აქტორები, რომლებსაც შეუძლიათ იმაზე საუბარი, თუ რა ხდება ქვეყანაში. ისინი ან დაკავებულები არიან, ან გაძევებულები. ალტერნატივად მხოლოდ სამთავრობო საინფორმაციო წყაროები რჩება. ჩვენს ქვეყანაში დამოუკიდებელი კანდიდატების წინააღმდეგ მიდიოდა მასობრივი შავი კამპანია არჩევნების დროს. ისინი სამიზნეში ჰყავდათ ამოღებული. მთავრობამ დამოუკიდებელი ჟურნალისტები კრიმინალებად გამოაცხადა. საქართველოშიც ვიცი, რომ პროპაგანდა რუსული წესებით მუშაობს. მე ჩემს ქვეყანაში დაბრუნება, ცხოვრება და მუშაობა არ შემიძლია, რადგან მე ჟურნალისტი ვარ და ბევრი წელი ვსაუბრობდი პრობლემებზე, რომელიც ქვეყანაში გვაქვს. ამიტომაც ძალაუფლებაში მყოფებისთვის მისაღები აღარ ვარ. It's very interesting because Russia has a history of ჩვენ ვიცით, რომ რუსეთი ფარულად აფინანსებდა დეზინფორმაციის გავრცელებას და ტროლების ფაბრიკებს და ეს ქსელი საკმაოდ გაიზარდა. მსგავსი საიდუმლო ოპერაციები დღესაც გრძელდება. ისინი გაფართოვდა და უფრო თანამედროვე გახდა. ამის მაგალითია ქსელი პრავდა, რომელიც დაკავშირებულია რუსეთის მთავრობასთან. რაც შეეხება საქართველოს, მე არ მიმუშავია საქართველოში მოქმედ ტროლების ფაბრიკის საკითხზე. თუმცა ვიცით, რომ იყო კოორდინირებული არაავთენტური ქმედებები სოციალურ ქსელებში. მაგალითად არსებობდა ეგრეთ წოდებული ქართული მარში, რომელიც იყენებდა ყალბ ფოტოებს. სხვა არაავთენტური გვერდები, რომლებიც რეალურად დეზინფორმაციული ჯგუფები იყო. ყალბი გვერდების და ტროლების და ბოტების გამოყენება ერთ-ერთი მთავარი მეთოდია დეზინფორმაციაში და პროპაგანდაში და მკვლევარები საუბრობენ საქართველოში თუ როგორ გამოიყენა ქართულმა ოცნებამ ეს ყველაფერი. თუმცა ქართულ ოცნებას და კრემლს არც ერთი სპეციალისტი არ აყენებს ცალ-ცალკე, პირიქით ყველა ამბობს, რომ ეს არის ერთიანი მუშაობა იმისთვის, რომ საქართველოში საკუთარი მიზანი შეასრულოს რუსეთმა, ასევე დიქტატურის დამყარების ბოლო წერტილი. ასეთია შეფასება, რომელსაც დღეს ჩვენ ვისმენთ სპეციალისტებისგან და ისინი ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილმა უკვე გააკეთა ყველაფერი და ფაქტობრივად სრულად გაატარა საქართველოს გზა დიქტატურისკენ. დიქტატურის გაფორმების ბოლო ეტაპზე ვართ. სადაც ფაქტობრივად, ეს მრავალწლიანი ბრძოლა ორგანიზაციების და დამოუკიდებელი მედიის წინააღმდეგ ფაქტობრივად კულმინაციაში არის შესული და საინფორმაციო სივრცედან დიდი ხანია გადავიდა ფიზიკურ სივრცეში და ფიზიკურად ხდება ამ თავისუფალი სივრცეების ლიკვიდაცია. არავინ არ აპირებს ავტორიტარიზმის გაფორმების ისე შორიდან ყურებას. როგორც ქართული საზოგადოება, ასევე დასავლეთი ახლა არის მობილიზებული იქით იმისკენ, რომ რაღაცნაირად დარჩენილი თავისუფალი სივრცეები პირველ რიგში არ განადგურდეს და მეორე რიგში რაღაც გეგმა შემუშავდეს, რომელიც დაეხმარება საქართველოს, რომ დაუპირისპირდეს ამ რუსული სტილის სახელმწიფო დატყვევებას. ქართული ოცნების და რუსეთის მიერ წარმოებულ საინფორმაციო კამპანიებს ცალკე არ განვიხილოთ, ეს არის ერთი ინფრასტრუქტურის ნაწილი. საინფორმაციო ინფრასტრუქტურა Facebook-ზე აქვს თითქმის ერთი ქართულ ოცნებას და რუსეთს. ნარატივები, რომელსაც ავრცელებდნენ, არის ერთი. ეს ყველაფერი რუსეთის, ესე ვთქვათ, ხელწერა, რომელიც გადმოღებულია საქართველოში და უბრალოდ ქართული ოცნება არის ამის შემსრულებელი.
ამხილეს სიმართლე კიშინიოვში, მოლდოვაში უკვე მეორე დღეა ეს კონფერენცია მიმდინარეობს მითების დეტექტორის ორგანიზებით და კიშინიოვიც შეირჩა სიმბოლურად, რადგან აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყანაში მოლდოვა არის ახლა თავარი მაგალითი, როგორ იბრძვის ის ევროპული ოჯახის წევრი გახდეს. საქართველოს წლების წინ იყო ლიდერი სამეულში, თუმცა დღეს სრულიად საპირისპირო სურათს ვუყურებთ.